ნინი ბადურაშვილი ირღვევს საზღვრებს ქართული სილამაზე ვენეციის წითელ ხალიჩაზე. ვენეციის მე 82 საერთაშორისო კინოფესტივალმა ქართული სილამაზე და ელეგანტურობა განსაკუთრებული ყურადღებით აღნიშნა. ნინი ბადურაშვილი წარსდგა ეროვნულ სცენაზე, რომელიც მსოფლიო ფილმების სამყაროს საპატიო სივრცეა. ეს სიამოვნების მომგვრელი და განსაკუთრებული მომენტი კიდევ უფრო ემოციურად და საზეიმოდ იქცა, როცა ცნობილი Armani-ს ბრენდმა ელეგანტურობისა და დახვეწილობის სიმბოლოდ თავად აიყვანა ნინის ჩაცმულობის უზრუნველყოფა. მენეჯერი კოკი ფერაზიფანგანის განცხადებით, ნინი ბადურაშვილის გარეგნობამ და მანერამ უკვე მოიპოვა ფართო აღიარება. ეს არის ტალანტის, პიროვნების და ეთნიკური სილამაზის სინერგია, რომელიც საერთაშორისო აქცენტს იძენს და ამავდროულად, ქართული კულტურის დიდი წარმატების სიმბოლოდ იქცა. მასთან ერთად მნიშვნელოვნად რომ ქართველები ვართ, გულში სიამაყით ეხუტებიან ასეთ მომენტებს, ისტორიულ და სასახელო წერტილს, რომელიც უკავშირდება ქართულ იდენტობას, კულტურულ არტისტულ გამოცხადებას და გლობალურ სცენას. ნინი ბადურაშვილის წარდგენა Armani-ს მხარდაჭერით და ვენეციის წითელი ხალიჩის ცენტრში ადგილი ქმნის ისეთ ისტორიას, რომელზეც გვინდა გავამახვილოთ ჩვენი ყურადღება, ეს არის პიროვნების მშენებლობა, კულტურული ელევაცია და, საბოლოოდ, მსოფლიო სცენაზე ქართული სახელის პოზიტიური და მძლავრი გამოხატვა.